Gatasoi ჩვენ აქვს ხედვარ სულ 100 მეტროში ზღვა არის და 2 საათში აქ დაიწყებდნენ უკვე სიარულს რუსი მესაზღვრეები. Ანუ ზღვაში ვერ ჩახვიდოდი ბათუმში 9 საათი შემდეგ. Ხო? Როა გადაეცურა ვიდეო. Აი შეტორებიანაც. Აი რა ცუდად ვიცით ხო? ხო, როა გაგეცურა თურქეთის, იმიტომ რომ ოდესღაც ვიღაცამ ასე ერთ გაცურა შეძლოსა და ხო, აქ დადიოდნენ ტიპები, ავტომატები და აბა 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 მოდი. Აი მახსოვს რომ აი საბჭოთა კავშირის გრევის ერთ-ერთი პირველი ხიბლი მაშინ ვიჯინი როცა ღამე გავედით ბიჭების ზღვაზე.